საქართველოს შეცე ჰეპატიტით დაავადებულთა რიცხვი იზრდება საგანგაშო სტატისტიკაზე ახალი მემარჯვენეების საუბრობენ. დავით გამყრალიძის გუნდი სპეციალური სახელმწიფო პროგრამის შექმნას მოითხოვს. მემარჯვენეების ინფორმაციით ინფიცირებულთა რიცხვმა უკვე 200,000 გადააჭარბა. ყოველწლიურად კი 2,000 ახალი შემთხვევა ვლინდება. ცე ჰეპატიტის დიაგნოსტიკის სრული დაფინანსება მინიმუმ 2,000 პაციენტისთვის მკურნალობის ხარჯების ანაზღაურება და მკაცრი კონტროლის სტერილიზაციის წესებზე. ეს არის მოთხოვნები, რომლებსაც ახალი მემარჯვენეები ხელისუფლებას უკანებენ. ძალიან ბევრ შეხვედრას ატარებს მისტიკ რო გამოვლინდება იყოს მაგ არანაირი სახელმწიფო პროგრამა არ არსებობს მე ვახსენე უკვე რომ ყველა სადაზღვო პაკეტიდან ეს არის გამონაკლისი და პრაქტიკულად იმ პირობებში როდესაც კურნალობის სიძვირის გამო გააჩნია გენოტიპს 6-დან 15,000 დოლარამდე ჯდება ამ დაავადების კურნალობა დაავადებულთა მხოლოდ 10% ახერხებს დღევანდელი მონაცემებით კურნალობის ჩატარებას